თბილისის ისტორიის მუზეუმმა მცხეთის მესამე საერთაშორისო არტ ფესტივალს ხატი საქართველოსთვის დასკვნით გამოფენას უმასპინძლა. ფესტივალი 18 მაისს დაიწყო და მასში სხვადასხვა ქვეყნის ცნობილმა მხატვრებმა მიიღეს მონაწილეობა. ინდოელი, კანადელი, ინგლისელი, პოლონელი, ლიტველი, ჰოლანდიელი, ეგვიპტელი და ქართველი მხატვრები 10 დღის განმავლობაში ერთობლივად მუშაობდნენ. ფესტივალი საქართველოში უკვე მესამე წელია იმართება. ძალიან შთამბეჭდავი და საინტერესო გამოფენა გამოვიდა. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის თანამედროვე ხელოვნების, თანამედროვე ტენდენციების გაზიარება, გაგება იმისი, თუ რა ტენდენციები არის ამ მიმართულებით მთელ მსოფლიოში. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართველი და უცხოელი მხატვრების ინტერაქცია. მესამე წელია ეს ფესტივალი მიმდინარეობს. ნელ-ნელა უფრო დაიხვეწა, რა თქმა უნდა, ყველა აბსოლუტურად სამივე ფესტივალზე, ყველა ფესტივალზე იყო ძალიან მაღალი დონის მხატვრები და ნელ-ნელა სახელს იხვეწ. ეს საოცარი პოზიტიური ენერგიაა. ამ ფესტივალმა გააერთიანა შესანიშნავი მხატვრები. ჩვენ შევქმნით საოცარი გუნდი. ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოცდილება.